გავუშვათ და შემდეგ გავარჩიოთ კოდი. ანუ როგორც შეხედეთ, კარელმა მეორე წერტილზე მყოფი ბურთები აიღო და გადაიტანა მესამე წერტილზე. ანუ სამი ბურთი იყო აქ ამ წერტილში და კარელმა სამი ბურთი აიღო და გადაიტანა მესამე წერტილზე. ოღონდ სამი ბურთი ერთდროულად კი არ აიღო და შემდეგ სამი ბურთი მესამე წერტილზე ერთდროულად კი არ დადო. აი ამ სამყაროზე 7 ბურთი დევს. აქაც იგივე მოქმედებები უნდა გააკეთოს. მოდი ახლა განვიხილოთ კოდი. ფუნქცია სტარტით იწყებს, რა თქმა უნდა, კარელი მუშაობას, პირველად აკეთებს წინ წასვლას და შემდეგ while balls present, ანუ სანამ ბურთი დევს ამ მეორე წერტილში, მანამდე აკეთებს move one balls, ანუ ერთი ბურთის გადატანას, მაგრამ ეს move one ball-ი კარელის ბრძანება და კოდი არ არის, ეს არის ფუნქციის სახელი და რას აკეთებს ახლა ეს ფუნქცია? იღებს ერთ ბურთს, გადადის წინ, შემდეგ დებს იქ ერთ ბურთს, ბრუნდება უკან, შემდეგ გადადის წინ და ბრუნდება საწყის პოზიციაზე. ანუ სანამ ბურთი დევს აი ამ წერტილში, მანამდე თითო-თითო ბურთით გადაიტანს და ბრუნდება, გადაიტანს და ბრუნდება, გადაიტანს და ბრუნდება და როდესაც აქ ბურთი აღარ იქნება, ანუ როდესაც while ციკლი მორჩება, ანუ balls present false-ი გახდება, ამ შემთხვევაში გაჩერდება უკვე კარელი. Ar trebui să le cadă, uite, ce-mi dă exemplu.